გალოშნებით ჩუქნიან ჩვენს მაყურებელს ამაზე ცოტა მოგვიანებით როდე ნახო ჯერჯერობით 15 მეტრიანთან არიან ტონგელები კიდევ ერთი მცდელობა აი აქ კარგად დავხვდით აი აქ კარგად დავხვდით ორჯერ დარტყმა ერთმანეთის მიყოლებით კიდევ ნახოთ კლავო იგივე საპირებენ ტონგელები და იმძლავრეს ჩვენებმა საჯმა სასტვენი თავდაპირველად წაიღო ხელი და აი ეხლა როგორც ჩანს და ცუდია რო ხმა დააბრუნა კი თუ ყოველ შემთხვევაში არა დაბრუნებული აქ ნამდვილად და გააჩერა არა რომ ხმა არ გვაქვს მაღალი დონის ათლეტია უბრალოდ შეხედე რა ჯანიანი ფეხები აქვს ონატანე ტაკულუას ნებისმიერ პირველ ხაზზე შეშურდებოდა ისეთი კუნთები მასობაში კიდევ ერთი დარტყმა ნახოთ აი რაკში ვცდილობთ ყველანაირად რომ ბურთი შეუფერხოთ თუმცა აი ამ ცდილობამ დაგვაჯარიმა და ფეხით გადაკიდეს მომენტალურად ტონგელებმა აქ უბრალოდ ყურადღებით უნდა ვითამაშოთ დავამიწოთ რაც სწორედ ითამაშა ორი წუთის გასვლის შემდეგ ტონგელები შეეცდებიან რომ გაიტანა ტაკულო მართალია წაიქცა მაგრამ ამას ხელი არ შეუშლია მისთვის ვაგძელებ ჩეტევას მარცხნივ გადის ბურთი ისევ თედო აბჟანდაძეზე გრძელი პასი არც თუ ისე კარგი მაგრამ დაიჭირა ხმალაძე მჭედლიძე გვაქვს უპირატესობა რატო იყო ესეთი პასი თუმცა გრძელდება თამაში შეაცურა კვესელაძემ და ვერ მოახერხა მან და ვერ დაამიწეს ბურთი თუმცა მე მგონი რომ ის პასი იყო წინ მაგრამ სწორად ითამაშა რა თქმა უნდა ასევე ლომიძე შეიძლება განვიხილოთ კანდიდატად, თუმცა გიორგაძეზე ააგდეს ბურთი. მოიგო კარგად და ისევ მოლიდა თვითონვე შემოტრიალდა რომ მიაწვეს, მიაწვა კიდეც. კარგია მამუკაშვილი. მივიწევთ კარგად, ცოტა დარჩა ძალიან. ძალიან კარგად მივიწევთ და ლელო გავიტანეთ. ლელო გავიტანეთ. წინვალე მოლის შედეგად. ისევ ოთია გიორგაძე. ორი მოლები დავაყენეთ და აი ამ ბოლო მოლმა უკვე შედეგიც გამოიღო. პირველი ლელო დღევანდელ მატჩში და ისიც საქართველოს ნაკრების შესრულებით ვერაფრით ვერ დაგვიშალეს მოლი მიუხედავად იმისა რომ ძალიან ეცადნენ ტონგელები კარგად წავიწიე და მოწყდა გიორგაძე და გადაიქცა ნელ-ნელა მანქანას ლელოები სადიპოვა ის წერტილი სადღაც სივრცე ერთი წამის რა ვიცი მე რამდენიში გაიხსნა ის სივრცე პატარა ელოშ თედო აბჟანდაძე რომელიც კარში დაარტყამს და დიდი იმედი გვაქვს რომ გაიტანს დაარტყა აბჟანდაძემ და გაიტანა. ასე აგიხდა ყველა იმედი. კი, კი, ყოჩახ აბჟანდაძე კლავ ძალიან კარგ ფორმაში არ. დარტყმებით ცდილობენ რომ უპირატესობა მოიპოვონ კონტაქტის არეში და ეს რა თქმა უნდა ჩვენ გუნდს ეწოდინება, იმიტომ რომ პირველად არ თამაშობენ ისინი. ასე უელსთანაც საკმაოდ დიდი ნაწილი ითამაშეს ამ სტილში, ასე რომ საქართველოს ნაკრები წესით მზად უნდა იყოს. აი რას დაუხვედრებს, ეს მეორე საქმეა. ჯერჯერობით 17 ფაზაა თავს ვიცავთ და თანაც უჯარიმოთ. და პირიქით იქით აჯარიმებს საქართველოს ნაკრები ტონგას ბლოკირების გამო ბლოკირების მათ აქვთ უკვე უფრო ღია სივრცეში თამაშის საშუალება და იმედია ამოიღეს უკნიდან ზურგიდან ეს ვუნგაკიტო ლილოა რომელმაც დაკარგა და წავართვით რაც თავარია ლობჟანიძე თუმცა როგორც ჩანს იქ იყო ტაკულუას დარტყმა იმითია მნიშვნელოვანი რომ თუ ის გაიტანს ტონგა კლავ წინგავა ამორბენი ტაკულუას დარტყმა და გაიტანა სონატანე ტაკულუამ წინ გავიდა ტონგა 2 ქულით 7-9 მარცხდებით უკვე ფაქტიურად გარანტირებული გაქვს ბურთი მამუკაშვილი შემოსულია კარგად თუმცა გადავარჩინეთ ბურთი და გძელდება შეტევა აბჟანდაძე დროული პასი შარიკაძე კარგია მარცხნიუ პასი კვესელაძე შიგნით უნდა შემოვიდეს და დარჩეს მოასტრო პასი ვერ მოასტრო ერთი მომენტი იყო ალბათ წამის ნახევარში ამის გაკეთება აქ კვესელაძემ ყოველ შემთხვევაში აი ეს მომენტი, აი აქ კიდევ ერთხელ შეეძლო შეგვიძლია. კარგად დაფარა და ითამაშა ლატო ვაენომ. უპირატესობა ქონია როგორც ჩანს და შესაბამისად კარში ურტყამს თედო აბჟანდაძე. სველია მინდორი, კარში ურტყამს თედო აბჟანდაძე და თუ გაიტანს სერიოზული ესე ვთქვათ, სამოტივაციო სვლა იქნება ჩვენთვის. აი ეს მომენტი აქ ნახოთ თედო აბჟანდაძის დარტყმა რამდენად ზუსტი იქნება სამწუხაროდ არ არის სამწუხაროდ არ არის ზუსტი თედო აბჟანდაძის დარტყმა ო აქ ერთი ჯარიმის მოპოვება უნდა კონდეთ წესი და რიგით განზრახული ქართველებს სავარაუდოდ ეს უნდა იყოს ზუსტად ჯანაფიქრი და ამას ახერხებით მოყავთ დავაჯარიმეთ ნამდვილად და ეს არის მთავარი ახლა ამორბენი დარტყმა თედო აბჟანდაძის
მიდის და ამჯერად ზუსტია. ამჯერად ზუსტია, მაგრამ ძალიან ახლოს ვართ და დაახლოებით 1 მეტრი რჩება ლელომდე. გამოიგორა უკან და თავად შეუტეს ლობიძია თუ არ ჩდები რაღაცა ათი კიდევ ერთი გამოჩნდა ბლოკი აქ ჩანდა კარგად ჩანდა რომ ეს იყო ბლოკი გადავრჩით უბრალოდ რომ აქ უპირატესობა გვაქვს იქ არტყმათედო აბჟანდაძის და ზუსტია კარგი ამჯერადაც უკვე 4 ქულით ვართ წინ შვენიერია დახმარება საჭირო უბრალოდ დროული არის დახმარება აბჟანდაძე გრძელი პასი მერაფშარიკაძე თვითონ წავიდა შემორბენზე შემდეგ კონტაქტი ცოტა გრჩება ჩახსნეს ბურთი რა კარგია აქ დავრია კესელაძე შეინარჩუნოს კესელაძე შეინარჩუნება აი ეს მომწონს ეს თამაშის ჯინი მოგებულია თამაში მაგრამ მაინც შეტევა გრძელდება ჟვანია ახოს ალინელოსთან და ბრავო ჟვანია როგორი თამაშა ზურა ჟვანიამ თავის სტილში მე პირველ რიგში ვაფასებ აი იმას რომ თამაში ვაიყო მოგებული, მაგრამ მაინც იმის გამო რომ ბოლო თამაში ჩოტა ნერვიულობდი თქვი, გადავაგდოთ თქო, მაგრამ კი, მაგრამ მიუხედავად ყველაფერი ამისა, აი რაი სლალომი ნახე, სლალომი. და მე რეში როგორ ტრიალებს და მოძრაობს ბურთით, ეს არის ძალიან მაღალი დონის მოთამაშე. ისევე როგორც მისი გუნდელები და საერთოდ მართლაც რომ შეგვიძლია უმაღლეს დონეზე თამაში, თუ ესე ვითამაშებთ ყოველთვის და ესე მოვინდომებთ. აქ როგორი პასი გააკეთა ერთი ხელით თუ ერთ სიტუაციაში მჭედლიწა მეორე მესამე მეოთხე მეხუთე და მეექვსესთან ერთად დაამიწა ბურთი გადასარევი იყო თედო აბჟანდაძემ უნდა დასვას წერტილი და ამას აკეთებს კიდეც იმ სტილში როგორიც დაამკვიდრა თამაშის და თავისი დებიუტიდან შვენიერი მატჩი გამოუვიდა მასაც და საქართველოს ნაკრებს უნებით ეს იყო რთული მატჩი და ასეთი შეხვედრის ასე პოზიტივზე დამთავრება არ იყო იოლი